და ერთი წუხს მაყურებელი დროშაც კი ვერ გამოვაჩინეთო იქ გუშინ ვიცით რომ რა დაში მხარდა ჯერი ხო რაღაც მე მგონი ჩვენ უფრო მართლები ვართ ვინც გონია რომ უნდა გამოჩენილიყო მაგრამ არს რაღაც არს ქონდა დახსნა თითქოს ვინც ძალიან ბოდიში ვინ დაეხმარება რა გახდა რომ გვაქვს მართლა დელტა ამზადებს რაღაც გარკვეულ ტექნიკას დიდი არაფერი სიტყვაზე მაგრამ ერთი ორი ეგზემპლარი გაგვგზავნო რუსებისთვის და მოსაქვია ყოფილიყო ჩვენი თუ სიმბოლური სამხედრო ხარდაჭერა აღარ ვლაპარაკობ რომ ავღანეთში ყავდა ჯარები და ერაყში ყავდა ჯარები და რა პრობლემაა რომ ერთი ბატალიონი თუ კიევში იდგნენ და დაიცვან რომელიმე სახელმწიფო დაწესებულება.